ეს რა მძიმეა. Короче, აქ ეგ დოსტა მერე ავწევ. Короче, დადგა და პატარა ნაძვის ხეკა. თოვლის ბაბუს არანაირ საჩუქარს არ ვთხოვ. მოვიდეს 15-ში, 25-ში მოვიდეს, ოიცხა მოვიდეს და აი ნაძვის ხე ამალაგებიოს, მეტი რამე არ მინდა მაგისგან. ორი რამ მეზარება, პახმელიდან გამოსვლა და ნაძვის ხის ალაგება. გამარჯობათ. შემოვდგი ფეხი, წყალობდეთ გლეხი. ხო. ეს მერე აწიეთ რომ წევდე და სხვაგან დაწევღო კიდევ. ეს ახალი წლის საჭმელები გადაყარეთ უკვე. ხომ ხედავ გაფუჭდა კუჭიც და საჭმელიც. ყველაფერი დინილებია, ესე ბოთლებით არიელ. ისე ნასვამზე იმ ფერისი ბლაყვები ვაკეთე რომ ხელოვნური ინტელექტი ვერ მეიგონებს მაგ ფერაცხას. არ გამახსენოთ. არ და უკვე დალევას და TikTok ტრენდებს. და რაც უფრო გებლაყუნები ახლა უფრო მოგაშტერდებიან, გეიგე ისეთი ტენდენციაა. და ამ ახალგაზრდებმაც რა ქნან და ან მეზღვაური და გახდე, ან სპარის კონსულტანტი ორი ნაბიჯი იგი აქ 600 ლარი ხელფასი ჩო. რაც მარტივია იმას აკეთებს, ინფლუენსერი მარტივია და გამოვიდა ილაპარიკა წევდა. აბა დღეს ყველაფერი ფულია, ჯო, იქაც ფული გროვდება ხომ ისე არა? ჰა, ფულზე და ქალი გეუყვანე რაც ხას უყიდი მეთქი საახალწლოდ. მივე ზარაში. არა, მაღაზიებში, მოლი, გრანდ მოლი აუ თუ რაც. მივე მაგ გრანდ მოლში ყველაფერი იყიდება, ჯო. ბოლო-ბოლო ვთქვი რომ ამ შკაფის კარს ჩამოვკიდავ მაგ გრანდ მოლს, შევა შეიცვამს გამოვა იქნა. აი შკაფი რა თქმინდა აყუდებული ტყულა. სადაა მაგდენი ფული ჯო? მაღაზიაში რომ შევალ ყვითელ ფასებს უყურებ რომ რა ვიყიდო მეტი. ყვითელი ფასი რომ არ ეზერო შეერი დავჩები და ზარა მინდა და გრანდ მოლი მე ჯო. ინტერნეტში იყიდეო ჯო. აქ ყველაფერს ფასი შეთანხმებით და რა დაშიგითანხმდე ჯო. რა იგი ვარ ელჩი თუ რა არის ნიშნობაა თუ რა გოგო მომყავს შენი და რა დაგითანხმდე ჯო. დაწერე ფასი ამდენი ღირს და ვიყიდი ჯო რა. ისე ყველაფერი დავლიე და იდე კაი. მე არ დამჭა. ეხლა არ თქვათ ეს წეპო რატომ დეს ჯო. გასკდა კუჭი ვაწეპებ რომ გიმისკდეს კუჭი ვაწეპებ რაც მინდა წეპო ვერ ხდები. ისე სიგარეტიც გაძვლიდა. ახლა ყველა ვეიპს ეწევა ისე ჯო და ვეიპი ჯო სად იყო ჩვენ დროს ვეიპი ჯო ბაღნობაში ერთ დღეს სიგარეტს მოვწევდით და 11 დრო მანდარი ვჭამდით რომ სუნი არ ცემოდა მშობლებს სახლში რომ მოკლავდნენ ცემაში. ვეიპი ისე არ იყო ვეიპი ჯო. გადააგდეთ აი სიგარეტი გადააგდეთ მიხედეთ სპორტს მიხედეთ ჯამთელები იყავთ. არა ჯამდე სპორტიო და მე რა დვალიშვილია წარმატებული კაცი ჯო. მაგიო თურმე მშენებლობაზე მუშაობდაო და მიაღწია მე რომ. რა ვიცი მე რომ მშენებლობაზე მუშაობდი მაზოლების მეტა რამე არ დამჭა და ისე წარმატებას უსურვებ და მე რა კაი ხარ. მაგრამ ისე UFC-ში მაგარი ვიქნები ძმა და დედიკოის გამოქნეულ ჩუსს ვიცილებდი და ახლა მუშტი ვერ დაევციო თუ ვინც ხარ მაგრეგორია თუ ჰაბიბი თუ ვინც ხარ არის ჰადიდი. ჰეჯო რა ხმარ აი მოპედის ძღოლები რა ღმერთმა მშვიდობით გატაროს ჩუ. ამ ხანე ერთ პაგრიშკაზე დაფრინავთ ხანე ასე აყუდებული. რა იქნა Red Bull-ში ჩაკარით ფეხი? ცოტა ფრთხილად იარეთ ჩო ღმერთმა ყეზიდან იგიფარო. ქუჩაში მივდიოდი და ცოტა ისე იყო და შემეშინდა ჯო. ქუჩაში მივდიოდი და ახლა არ შემიძლია არ შევეხო. მანქანა მოდის რაღაცა ლენტები აქვს დამული, თურმე პატარძლის მანქანა. წინ აირბაგი გაშლილი მეგონა, თურმე პატარძალის ის ჩო. ასე გადაშლილი კაბა იყო, თურმე აირბაგი არ ყოფილა, კაბა ყოფილა. ისე ამ ზამთარში მაგარი აპასნია, გეიგე, აი კაბა ხომ იცით და ღია რა ვიცი, რამეს კი არ ათბობს. მე მევფიქრე, სადედოფლო დუტის კურტკა გავაკეთოთ. ჩავაცვათ ამ პატარძლებს და იყო და ისე დუტის კურტკა რა ცუდია. თეთრი დუტის კურტკა, უფ, ჩაათბობს პატარძალს. სიძე კი ათბილათ ისე და ისეთ სიძეო და ამასი პატარძალი იმ ფერი ლამაზი იყო, ჩვენ ვიტირეთ, ჩო სიძე მარა რომ დეინახა რა იქნა ცოტა გეგეცინოს, გეგეტიროს რაც ხარ. ცოტა ემოცია გამოხატე ჩო და იქნა. ახლა ყველაფერი ახლა ტრადიციულად და მიყვე გეიგე. ამას წინ დავაკვირდე კი რა საცერში გახედვის ტრადიციაო ჯო. კაი საცერში გახედე, აი საცერი და შეინახო და მერე და გამეიყენო რაცხაში თუ არა. გახედვა კი არ უნდა ჭადი და გამოაცხო პური იმ ფერი ძვირდება, აი საცერი დაგჭირდება. 9000 ტრადიცია გვაქვს და ისე თვალი გეცემაო რაცხაო. თვალი ამ ერთი რამ მაინტერესებს და ამ ინფლუენსერებმა და მოდელებმა დახურენ თვალის ცემა თუ ბოლო ეტაპზე არიან. იგენი ყველაფერს სააშკარაოზე დებენ, იმათ თვალი არ ცემან. გამარკვიეთ ერთი ვინც ხართ ჩახედულები. ისე ახლანდელი პატარძლების და ძლების რამე საწინააღმდეგოა. ერთი რამე ვერ მივხვდი, მაგრამ დიდი კუხნა მინდაო ჯო და ახლა ყველას უნდა ახალ ბინაში დიდი კუხნა. აი დიდი კუხნა და 4 კამფორა ადგინდა ჯო, კვერცხის მეტა რამე არ შეცვლა მაინც და დიდი კუხნა ადგინდა ჯო. ერთი კამფორა არ გეყოფა? ყველაფერს მისი ფასი აქვს ჯო და დიდი კუხნა დიდი ფასია. ისე ერთი რამე მიკვირს და აი პირამიდები რომ ამდენი ასლეულები ადგას და არ ინგრევა. პირამიდაა ჯო და აი რემონტს გააკეთებ და მეორე წელს ხელახლა გასაკეთებელი ჯო. რა ფერ აკეთებდით ერთი ვინმე ფარაონმა გეიღვიძეთ და რემონტი გიმიკეთებთ თუ ძმა ხარ. 1000 რაცხა მე მგონეთ და რემონტის გაკეთება ვერ ვისწავლეთ ნორმალურად ჩო. ხელოვნური ინტელექტი მე მგონი. ხელა ხალხი საკუთარ ინტელექტს აღარ იყენებს და კიდე ხელოვნური უნდა და? თლად დაბეჭავდა ჩო ხალხი. მე ხომ ზათი ამ ტექნოლოგიებში და კნოპკებში ვერ ვერქვევი, მაგრამ ამ დიჯეებისაც მიკვირს ისე ჩო. მანქანით მოვდიოდი წაღან მაგნიტოფონი და ჩემ ერთო 5 კნოპკაში ვერაფერი ვერ მივხვდი და ამ 1000 ღილაკში რას ხდებით გაფიცებ ჩო? იქ რასაც და დააწვე რას ხდები. დევკარქე 5 კნოპკაში და თქვენ რაფერ არჩევთ მაგა. პლუს 2 დისკი გაქვენ დამატებული. ახლა მოდაშია მოგზაურობის ვიდეო, ყველა მეორე მოგზაურობს, მე ზამთარი ვუყურებ ჩო და განა კაი ვიდეოა მომწონს, მაგრამ იმდენი ხანი ვუყურებ ამ ვიდეოებს, ჩემთვის უკვე მაღაზიაში ჩასვლაც მოგზაურობაა ჩო და არ გვაქვს მაგდენი ფული ჩვენ წამოვდეთ და გვაყურებიათ ახლა და გვაშურებთ ხომ? მაღაზიაში ჩასვლაზე გამახსენდა, აი ლიფტის კარი ჩო, აი დახურვის ღილაკი რომ არა, რატომ არასდროს არ მუშაობს ჩო? ჩემ გონია რომ დააწვევი მაგის გამო ეხურება. არც ერთ კორპუსში არ მუშაობს მაგ ღილაკი, გინდა შეამოწმე შენ კორპუსში. წევე ახლა, წევე. უი. ბოდიში ბოდიში ევტანო ეს ნაძვისხეთ. სოფელში ევტანო ნაძვისხეთ ვარა, გადაწეულ ახლა 2 კვადრატი ბინაში ამ ხელა ნაძვისხე, რომ აწყობილი იყო ნერვებს მიშლება, დაკეცილი რა იქნება. წევე.